ზუსტად ბატონმა მიშამ რაც მითხრა, მე ძალიან ვცდილობ რომ გავაკონტროლო და რეჟისურა და ყველა პროფესია ალბათ, მაგრამ განსაკუთრებით რეჟისურა არის ხარ პოლიტიკოსი. შენ უნდა გამარჯობა უთხრა იმ ადამიანს, რომელიც არ გიყვარს, იმიტომ რომ შენ შეიძლება ძალიან გაგიფუჭდეს ამით საქმე. კი, კი. შენ უნდა მოითმინო 2, 5 და შეიძლება 10 წელი რაღაცები. შენ უნდა და იყო იმ ადამიანთან, იმიტომ რომ ესეა სამწუხაროდ საჭირო. იმიტომ რომ შენ თუ გინდა ფილმის კეთება, ძალიან ბევრ რაღაცაზე უნდა დახოჭო თვალი. თუმცა მე მგონი ნებისმიერ პროფესიაშია ის ნებისმიერ პროფესიაშია, მაგრამ ხელოვნებაში ეს უფრო გადაჯაჭულია. Ну, თქვათ, ერთი სამსახურიდან წამოხვალ და მეორეში წახვალ და რეჟისორი საწავა. ძალიან საინტერესო კარმონი მისია, მინდა გითხრათ შოთას, იმიტომ რომ აღმოვალი